ჩემო საყვარელო დედა, გილოცავ ბედნიერ 3 მარტს, ძალიან მიყვარხარ. დედა გილოცავ 3 მარტს. გისურვებ ჯანმრთელობას. დე, გილოცავ 3 მარტს, ძალიან მიყვარხარ. დე, გილოცავ 3 მარტს, ძალიან მიყვარხარ და ჯანმრთელებას გისურვებ. დე, გილოცავ 3 მარტს, მრავალად წაიკავე. დედა მიყვარხარ ძალიან, გილოცავ 3 მარტს. დედა გილოცავ 3 მარტს, ძალიან მიყვარხარ. ჩემო საყვარელო დედა, ძალიან მიყვარხარ და გილოცავ 3 მარტს. მიყვარხარ დედა, გილოცავ 3 მარტს, ჯანმრთელი და ბედნიერი მოყავ. დედა ძალიან მიყვარხარ, გილოცავ 3 მარტს. დედა გილოცავ 3 მიყვარხარ. ჩემო საყვარელო დედა, გილოცავ 3 მარტს, გისურვებ ყველაფერ კარგს. ჩემ დედას ვისურვებ წარმატებებს და ძალიან მიყვარხარ დედა. ჩემო სიცოცხლე ძალიან მიყვარხარ და გილოცავ 3 მარტს. დე ძალიან მიყვარხარ, გილოცავ 3 მარტს. ჩემო გულიანო დედიკო, გილოცავ 3 მარტს, ძალიან მიყვარხარ. დედა გილოცავ 3 მარტს, ძალიან მიყვარხარ და წარმატებებს გისურვებ. ჩემო საყვარელო დედა, გილოცავ 3 მარტს, ძალიან მიყვარხარ და ჯანმრთელი და ბედნიერი ყოფილიყო. ჩემო უსაყვარლესო დედაო, გილოცავ 3 მარტს, ძალიან მიყვარხარ. დედა, შენს თვალებში თითქოს ვხედავ, ძალიან მიყვარხარ. დედა გილოცავ 3 მარტს, იყავი ჯანმრთელი და ბედნიერი, მიყვარხარ. დედა გილოცავ 3 მარტს, მიყვარხარ ძალიან. ჩემო ლამაზ დედიკო, გილოცავ 3 მარტს, მინდა რომ სულ ბედნიერი და ჯანმრთელი მოყავო. მოგვილოცეთ!.